ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ კარტუბანში მცხოვრები 80 წელს მიღწეული სოციალისტური შრომის გმირის სათო გაფრინდაშვილი უკანონოდ შეწყვეტილი სოციალური დახმარების აღდგენას ითხოვს. 30-ლარიანი შემწეობა მარტოხელა მოხუც იმ მიზეზით შეუწყდა, რომ მას მეზობელმა სიმინდის გარჩევაში გასამრჯელოდ 5 ლარი გადაუხადა. სოციალურმა სამსახურმა სათო გაფრინდაშვილს განუმარტა, რომ ის უკვე დასაქმებულია და სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფ ადამიანების რისხვს აღარ განეკუთვნება. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ კართუბანში მცხოვრები 80 წელს მიღწეული სოციალისტური შრომის გმირის სათო გაფრინდაშვილი წლებია უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს. იმისთვის, რომ პური ეყიდა ყველა ჯილდო და მედალი გაყიდა. სათო გაფრინდაშვილს შრომის გმირის დამადასტურებელი ვარსკვლავიც გასაყიდათ აქვს გამზადებული. მარტო ეს გადამჩაშვილო, ამას შევალიე ჩემი ჯანი და ღონე. ესეც უნდა გავყიდო ახლა, რაფაში ერი ხوار მოუკვდებიდე და არა. 100-ლარიანი პენსია სათო გაფრინდაშვილს წამლებისთვისაც არ ყოფნის. ერთადერთი 30-ლარიანი დახმარება კი მას შემდეგ შეუწყდა, რაც სოციალურ აგენტთან განაცხადა, რომ მეზობლებმა სიმინდის გარჩევაში დახმარებისთვის გასამრჯელოდ 5 ლარი გადაუხადეს. რუავედი ვიკითხე, პოლისაც მოგიხსნით, აღარც პოლისი მეგეცემაო, იმიტომ რომ დასაქმდი შენ უკვეო და არ უნდა დასაქმებულიყავი. ორახან მე ვთქვი, რომ მეზობლებს ხან სიმიდის ჩევაში ჩიმიაში ვეხმარები, ხან ბუმბულის წესვაში და ხუთმანეთ მაძლევენ მეთქი. ჩემი ალალი გული ვთქვი. სათო გაფრინდაშვილი მარტოხელაა და თავს ოროთახიან სათავსოს აფარებს. უმძიმესი პირობების გამო ხშირ შემთხვევაში ის ვერ ჩუქის გადასახად სიხდის და ვერც ზამთრისთვის საჭირო შესასყიდულობს. 30-ლარიანი დახმარების შეწყვეტის შემდეგ კი მარტოხელა მოხუც სამედიცინო პოლისიც გაუქმდა. განმარტებისთვის მან ლაგოდეხის სოციალურ სამსახურს მიაკითხა, თუმცა სოციაგენტებმა 80 წელს მიღწეული შრომის გმირი თბილისში გადაამისამართეს. ლაგოდეხს რომ მიმართი 119 და რა ვქნა იქიდან არის დარეკილი ზეიდანაო. გავყიდე შვილო ორი ქათამი. წევედი ადმინისტრაციაში, პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. მივედი იქა, ვიყვირედე და მანახეთ შემახტერეთ ეს კაცი, მალაპარაკეთ, რომ რათმა მიხსნეს თემი სოციალური დახმარება, მეკუთვნის და რათმა მიხსნეს მეთქი. სამოქალაქო აქტივობების ცენტრის წარმომადგენლები, რომლებიც უკვე მეორე წელია კახეთსა და მცხეთა-მთიანეთის რეგიონებში სიღარიბის ზღვარს მყოფი ოჯახების მონიტორინგის და ადვოკატირების პროექტს ახორციელებენ, აცხადებენ, რომ უკანონო შეწყვეტილი სოციალური დახმარების ათეულობით ფაქტი გამოავლინეს. ასეთი მძიმე პირობები როცა აქვს და სააგენტო ამ ოჯახებს უწყვეტს საარსებო შემწეობას, ეს ვერანაირად ვერ იქნება, ვერც სამართლი არის და ვერც კანონიერი არის, აბსოლუტურად უსამართლო და უკანონო. სათო გაფრინდაშვილის საკითხზე სოციალური მომსახურების სააგენტოს რეგიონულ სამსახურში კომენტარს არაკეთებენ. შემწეობის გარეშე დარჩენილი შრომის გმირი კი პროტესტის გამოხატვას პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან გეგმავს.